ეს თელავია. ჩვენ 30 წლის წინ დაწყებულ ამბავს მოგითხრობთ, რომელსაც ამ სამაგალითო ოჯახში ჩაეყარა საფუძველი. ბავშვობიდან ყოველთვის მაინტერესებდა შინაარსი რაღაცეები, ეს იქნებოდა ნაწარმოებში წინადადებები, შინაარსი ამ ნაწარმოების, თუნდაც შენობაში როგორ იყო ეს დეტალები ისე განლაგებული, რაც საბოლოო ჯამში რაღაც შედეგს ქმნიდა. გამოვაჩინეთ, რომ მას ჰქონდა ძალიან ღრმა ხედვა. ხედავდა კონსტრუქციებს ნახატებში, მიმტკიცებდა ხოლმე, რომ ეს უკეთესი იყო ასე დანახვა, ვიდრე ისე როგორ ჩვენ ხედავდით და ეს მიზანდასახულობა მთელი ცხოვრება მოსდევს. ჩემი მეუღლე ხატვარია, მეც ხატვარი და ჩვენი შვილებსაც გამოყვაც გავსი ნიჭი. ნებისმიერი ჭეშმარიტება არის სიმარტივეში. სამაყოა, როდესაც შვილი მამის დაწყებულ საქმეს წარმატებულად აგრძელებს. ჩვენ ვამაყობთ თქვენით. მოგესალმებით. მე ვარ დავით ბოჭორიშვილი, სტარტაპ დაჯეს დამფუძნებელი და მინდა შემოგთავაზოთ ძალიან საინტერესო წამოწყების თანამონაწილეობა. ყველაფერი დაიწყო თელავში, ჩემს ოჯახში. ჩვენ გვაქვს პატარა სამხატვრო სტუდია, სადაც ვამზადებ მომავალ მხატვრებს და ვიყენებდით ჩვეულებრივ სახლის ავეჯს, სკამებს ამ სტუდიისთვის, თუმცა ხშირად ჭირდებოდა საღამოობით სივრცის რეორგანიზება, ამ სკამების გადატანა და დალაგება კომფორტულად. რაც ძალიან რთული იყო და სკამები შემდეგ მეორე ოთახში იკავებდა დიდ ადგილს. მაშინ გაგვახსენდა 30 წლის წინ მამაჩემის მიერ დაპროექტებული, უნიკალური პრინციპით დაპროექტებული აბურეტი და გადავწყვიტეთ გაგვეცოცხლებინა ეს იდეა და დავამზადეთ რამდენიმე პროტოტიპი ჩვენი სტუდიისთვის. მომავალში აღმოაჩინეთ, რომ გარდა იმისა, რომ სივრცის რეორგანიზება გაადვილდა, ღიაცის ქვეშ ქალაქში პლენერზე სახატავად გასული სტუდენტებისთვის ადვილი იყო ასე ჩანთის დახმარებით გადატანა სამხატვრო ინვენტართან ერთად და ნებისმიერ ადგილზე ჩამოჯდომა, აღარ უწოდოთ რაღაც კიბის საფეხურების ძებნა ჩამოსაჯდომად. ახლა ეს მომავალში შემდეგ დავფიქრდით, რომ ეს წამოწყება კარგი იქნებოდა სამაგიდო თამაშებისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ უნიკალური პრინციპი გულისხმობს, რომ არ გვჭირდება დამატებითი მეტალის ელემენტების გამოყენება აწყობის დროს, ან და ასევე ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან არის დამზადებული, ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა საბავშვო ავეჯიც, საბავშვო ბაღის ავეჯიც გვეწარმოებინა. მივიღეთ მონაწილეობა ესტონურ სტარტაპში და მოგებული მცირე გრანტით დავამზადეთ პირველი პარტია და რამდენიმე ნაირსახეობა პროდუქციის. მაშინვე დავსახეთ მიზნად, რომ ჩვენი წარმოება უნდა ყოფილიყო კონკრეტული გეზით მიმართული, უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ასაწყობი ეკოლოგიურად სუფთა ავეჯი და გარდა ამ პრაქტიკული ნაწილისა, აუცილებლად უნდა ყოფილიყო ინტერიერის ღირსეული წარმომადგენელი ინტერიერის დიზაინში და სწორედ ამ გეზით მივდივართ დღემდე. იმისათვის, რომ გავფართოვდეთ და საშუალება გქონდეს შევთავაზოთ ჩვენი პროდუქცია ფართო აუდიტორიას, ისეთ ბიზნესებს, რომლებიც უფრო ბევრს შეიძენენ ამ საბავშვო ბაღებს და ასე შემდეგ, ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ფულადი ბუსტი, რომ უკვე დავიწყოთ წარმოება. ჯერჯერობით ჩვენი მარჟა არ არის დიდი, იმიტომ რომ წარმოების ლაზერით დაჭრის ნაწილს ვუკვეთავთ კონტრაქტორებს, რაც თვითღირებულების დაახლოებით 50-60%-ად შეადგენს ხოლმე. მადლობა. შევესწრები კიდე. რამდენია მოთხოვნილი თანხა? რამდენია? თანხა მოთხოვნილი. 30000, 10%-იანი წელიწადში. დათო, დიდი მადლობა პრეზენტაციისთვის. ეხლა თქვენ საწარმოფათი თელავში გაქვთ? დიახ. თქვენ სახში აკეთებთ ამას თუ დაქირავებული გაქვთ რაღაც და ეს? როგორც გითხარით, ყავს რამდენიმე კონტრაქტორი კომპანია, რომელიც დაჭრებს და ასე შემდეგ აკეთებს, ხოლო საბოლოო უკვე ამ ყველაფრის აწყობა და გაერთიანება ხდება ჩვენთან სივრცეში. არ კონსტრუქცია და დიზაინს თქვენი ფიქრებთ? აბსოლუტურად ჩვენი დიზაინია. ანუ აწყობა ხდება თქვენთან სახში? კი. რამდენი ადამიანი მუშაობს ამაზე? ოჯახი არის ჩაბმული ამაში. მე მამაჩემი ვარ დიზაინერები, ბიზნესს უძღვები მე და ასევე შეკერვა, აი ამ ჩანთების შეკერვასაც ჩვენით ვაკეთებთ, რასაც უყურებთ.
და მხოლოდ ასე ვთქვათ მცირე ზომის ბავშვის ასე ვთქვათ ზომის ავეჯზე საუბარი თუ სხვა მოდელებიც გექნებათ ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ბიზნესი სულ რაღაც 3 თვეა რაც დაიწყო, ასე რომ ჯერჯერობით დიდი არჩევანი არ გვაქვს, თუმცა ვცდილობთ რომ ეტაპობრივად რაც შეიძლება ხშირ-ხშირად დავამატოთ ახალი სახის პროდუქცია. რატო დაიწყეთ ამ საბავშვო მიმართულებით, ანუ ეს რაღაც თქვენ საჭიროებიდან გამომდინარე, თუ საბაზროდ რაღაცის ჰქონდათ ინდიკატორები? ერთ-ერთი პირველი უპირატესობა საბავშვო ავეჯის მხრივ არის, როგორც აღნიშნე, ეკოლოგიურობა და უსაფრთხოება. დღევანდელი ავეჯი, რაც საბავშვო ბაღებში გამოიყენება, ძირითადად არის ან პლასტმასით დამზადებული, რაც არ არის რეკომენდირებული ბავშვებისთვის, ან ლამინატით ან MDF-ით, რომელიც საჭიროებს რკინის შემაერთებელს, შურუპებს ან სხვა ასეთ დეტალებს, რომელიც ხანგრძლივი ექსპლუატაციის განმავლობაში შეიძლება საფრთხეშემცველი იყოს ბავშვის ფიზიკურად. ამ მხრივ უპირატესობა გვაქვს და უკვე ვმუშაობთ იმაზე, რომ ავიღოთ სერტიფიკატი, რომელიც დამატებით ხაზგასმას გააკეთებს, რომ ეს ბავშვებიც იყოს. რასაც აწარმოოთ, ყველაფერი წარმოდგენილია თუ გაქვთ კიდე რამე ესეთი პროდუქტი? ძირითადად ესენია ჯერჯერ. ფასები რო გითხრათ, წარმოდგენილია. ტაბურეტი ამჟამად ღირს 78 ლარი და თბილისის მასშტაბით გვაქვს უფასო მიტანის სერვიზი. რომ ანუ ამაზე. აი ეს ტაბურეტი მაგალითად, აი ეს. ლაზერული ჭელი რა. ლაზერული ჭელი დაახლოებით 20000-ის ფარგლებში დაჭდება. ლარის? კი, ლარის. დანჩენი 10000 უკვე განაწილებული გვაქვს იმ პირველი პარტიების მასალებზე, რაც თავიდან დაჭირდება და პლუს მარკეტინგული ვარიანტიც. ის გაჩვენეთ როგორ იწყება. აბა, აბა. ახლა ამჟამად აი ეს შეგიძლიათ თქვენი მოკიდა. რა თქმა უნდა, მინდა თქვა. მეც მაჩვენე. ასაბა დაჯექი და თუ არ გასწრდება, თუ არ გატარება საქმეში. შეგიძლიათ დადგეთ. მე პირადად დავამზადე სიხარულისგან ვიხტუნავე ზედა. არა, კარგია, სპეციალურის. იცი რა არის? ეს მამის. შეიძლება მართლა რომ დავდგე. ეს პირველი იდეა არის. შეიძლება რომ დავდგე ამაზე. რა თქმა უნდა. გამიძლებს? აბსოლუტურად. თუ არ გაგეთ. თუ გამიძლებს გამოყვები. ფარს გადაიხდი, პავლე, რო იცოდე. რაღა ფეხი თუ დადგეს გამზე დაჯექი მაინც. ვიხტუნავე თუ გნებოთ. მაგი გამოყვები გატვილე. სასიამოვნო. ხო, ანუ ეხა მე რაში მოყვები რო გითხრათ რა, ანუ 30000 ლარში გამოყვებით. თუმცა მასშტაბი ძალიან პატარა არის და ჩემი იდეა, ანუ ზოგადად ესეთი მექანიკური ინტერიერის ნივთების შექმნა ძალიან მომწონს რა და თელი სული და გული ჩავერთვები, რომ პროდუქციის დივერსიფიკაცია მოახდინოთ და უფრო საბავშვო ავეჯის წარმოებაზე გადავერთოთ, ანუ საბავშვო საინტერესო ავეჯის წარმოებაზე და გავაფართოვოთ ეს ქსელი. მაგას საწყისი 30000 დაჭირდება, თუ შემდეგ კიდე დამეტებითი კაპიტალი დაჭირდება, მანდაც გამოყვებით. შესაბამისად დაგეხმარებით რეალიზაციის ქსელის აწყობაში, იქნება ეს ონლაინ თუ ფიზიკურ ლოკაციებზე და ასევე სამშენებლო კომპანიებთან და სამშენებლო მასალების კომპანიებთან, სადაც ხშირად უწევთ ადამიანებს ისვლა ახალი ბინის შეძენისა თუ მსგავსი ტიპების შემთხვევაში, მანდაც გონია რომ მოახერხებთ სადისტრიბუციო ბაზრის გახსნას. ერთადერთი პრობლემა მაქვს, რომ 10% ძალიან ცოტაა, თუ სიტყვაზე ამას გაზრდით 20%-ამდე. 20? ხო, 20%-ამდე 30000 ლარი гарантиრებულად, თუ 30000 ლარზე მიმული ესენი შესრულდება პირობები, რაზეც მოვილაპარაკებთ, შემდეგ კიდე დამატებით ანხას შავდეთ, რასაც მე გავზით 20%-ამდე. ე ბატონო, საინტერესო შეხსნა. თუ ვინმე უკეთეს შემოთავაზება არ აქვს, შეიძლება ვიღაცას უკეთეს. არა, პავლე გილოცავთ პირიქით, ვიქოთ მე. ე ბატონო, შევთანხმდით. ტემპოციდან ულოცავ დათოსაც და გილოცავ. წარმატებას გისურვებთ. წარმატებები. დავით წარმატებას. მადლობა, ძლას. რატო გილოცავ და წარმატებები. ბევრი ადამიანი დაგესაქმებინოს. ძალიან კარგი. სამწარმო დამოწმებაში და აგერ ჩვენი კოლეგა დაგეხმარება. გილოცავთ მთელი საქართველო და რაც მთავარია, შენი ოჯახი ამაყობს შენით. წარმატებები. ბრავო. კაი რაღაცა და და ბავშვებიც დააკეთებს რაღაცა. არა, მაგარია და ამასთან ბავშვებიც გადააქცევს საბავშვო ინტერიერის დრამატულად იწყება. ხო, კარგი. პირველ რიგში ძალიან გახარებული ვარ, მიუხედავად იმისა, რომ პროცენტი ჩემს მიერ მოთხოვნით შედარებით მაღალია, ის პირობები და ის უპირატესობები, რაც მათ შემოთავაზეს, რა ნამდვილად მომხიბვლელია და შეუძლებელი იყო უარის თქმა. მიხარია, რომ შეძლებს და გვარად უფასო მათ გადმოვლეს ჩემი საქმეები და კარგად დავანახე პროდუქცია.
Thank you.